გამარჯობათ. მე ვარ ksfa.heroba.com-ის და myhope.in-ის ადმინისტრატორი და ამ გაკვეთილში გასწავლით, როგორ უნდა დავდო ჩვენ საიტზე სიახლე. აი, მე უნდა დავდო აი სიახლე Nexus-ი, რომელიც მე დავტესტე კიდევაც, აი, კაი და მე მომეწონა, ამიტომ საიტზე დავდებ ამას. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ფაილს არ უნდა ეწეროს აი სხვისი საიტის მისამართით, წერია წავშალოთ. აი აქაც არ უნდა ეწეროს მე ჩართო. არ უნდა ეწეროს სხვა ისინი და თუ შესაძლებელი ჩვენ საიტის მისამართი რომ დავწეროთ. აი გამოვტო. ცოტა დავწერთ myhope.in. აი ახლა შევდივართ აი აქ და თუ შესაძლებელი გავაფორმოთ რა, ჩვენ უფრო ლამაზი გამოვა რა. ვაჭერთ comments. აი აქ წერთ მაგალითად site, შრიფტი დავწერთ site .com, ანუ ავტორ დავწერავ ამ შემთხვევაში ავტორ freeze და აქ დავწერთ რამე რა გთხოვთ და ეცვათ ავტორ უფლებები. ოკეი. აი გამოჩნდა всё. ამახესთან აი ამ იმას უკვე მოვჭით მუშაობა, ახლა გადავიდეთ სურათზე. მე მაქვს აი ამ პროგრამის სურათ გადმოწერილი. არავითარ შემთხვევაში სურათ არ უნდა ეწეროს სხვისი საიტის მისამართი და თუ შესაძლებელი ჩვენი საიტის მისამართი დავწეროთ. ვაჭერთ open და page ვაჭერთ, ჩვენი საიტს დავაწეროთ. აი გახდა. და ახლა აქ სამე დავწეროთ, ვაჭერთ აი ამა ჩვენი საიტის მისამართი. სად დავაწეროთ? აქ მაგალითად ეხლა რა დიდ myhope.in და ვაძლევთ, ვინახავთ რა. ეგ გამოჩნდა ჩვენ. всё. მოვამზადეთ სურათი და ფაილი ასატვირთოთ. ეხლა ავტვირთოთ. ჯერ მოდი ფაილი ავტვირთოთ, ხო? ფაილების ასატვირთვი არის, მე ვტვირთავ ხოლმე my disk-ზე, თქვენ როგორც გინდათ რა, მე my disk-ზე ვტვირთავ. და ვაჭრავს. უფრო სწრაფად ტვირთავ ჩემი აზრით, რა, სხვა იზრდები. აი ჩვენი ფაილი. ერთ წუთში ატვირთავს. წამებს სანამ ეხლა სურათიც ავტვირთოთ. სურათი ასატვირთ საიტია pic.g. ამას არ ყავს ეხლა დიდი კონკურენტები და ვაჭერთ choose file. აი ჩვენი სურათი ეს. ატვირთოს ვაძლევ. აი ურლი მოხდა. დავიდა. გადავდივართ საიტზე. რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ დარეგისტრირებული საიტზე და უნდა გქონდეთ ჩვენი პროფილი. მე მაქვს და ვაჭერ დამატება. ეხლა, ანუ აქ ვწერთ სათაურს. სათაური არის ეს აიტვირთოს Nexus-ი. Nexus კატეგორია პროგრამები მივცეთ. მოკლე აღწერაში ვწერთ. ეხლა ჩემთან ეს იმიტომ არის, რომ მე მაქვს რაღაც JavaScript-ს არეული, თქვენთან ეს არ გამოჩნდა, ჩვეულებრივად იქნება ეს ფაილები და ის. მოკლე აღწერაში ვწერთ. აი, ურიც მე აი აი აქ ვწერთ. ქართული შრიფტით აღწერა და ვამუქებთ. აი, ვამუქე. აუ, ეს დახრილობ. მუქი, მუქი. აი, ეს რა. აი ესე აღწერა გავაკეთოთ და ამას მე ვაკოპირებთ და ვსვავთ. აი აქ გვაქვს სურათის ლინკი და download გადმოწერს სურათის ლინკში. ანუ აი სურათი პირველივე ბმულს ვაკოპირებთ, პირდაპირ ბმულს და ვსვავთ აქ download-ში. ეს აღარ გვჭირდება. აი URL მოგვცა. დავაკოპიროთ. აი ნახოთ აა. ეცა აუტო აუ თავიდან ავტირთოთ და ისა. დაველოდოთ. აი ორი წამი გადარჩა. არავად. აი ორი მოგვც. რა ხდება? რა ვაწვამოთ? აუ zip ფაილებს არ ტვითავს. არ my disk-ი შევძე ავტოთ. ვაწერთ choose file. დავტვირთ. აი ტვირთ. აი ტვირთა ჩვენი ფაილი ალშერზე. დავაკოპიროთ და ვსვამთ. ტეგებში ვსვამთ სათაურს. აქ გვაქვს ჩვენ გადახედვაც. ვაჭერთ დამატებებს. ქვეთა დაეწერება ადმინისტრაციის შემოწმების შემდეგ გამოქვეყნება საიტზე. ეხლა მე რო ადმინი ვარ, ჩვეულებრივად დაემატა. აბა ვნახოთ რა გამოგვივიდა. მთავარი გვერდი. ეს სურათი ჩვენი დაწვრილებთ. აი გაუთმელია. ჩვენი გადმოწერა. ჩვენ მაიჰოპ სახელი და ყველაფერი. ეს იყო რაც უნდა მეჩვენებინა. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ.